მოგესალმებით კიდევ ერთხელ, მეგობრებო. დღეს 14 დეკემბერია. 2021 წლის ბოლო თვეა, მოკლედ და ჩვენ აქტიურად ვაგრძელებთ პროექტებს უკვე ახალი შემადგენლობით, ასე ვთქვათ, როგორც საორგანიზაციო გუნდი და ვიწყებთ ჩვენი ვებინარების ჯაჭვს, რომელსაც ჰქვია ძალიან საინტერესო სახელი ეკო ზუმინი. გაგაცნობთ ასევე თუ ვინ ვართ ორგანიზატორები და მოდერატორები ამ ჩვენი შეხვედრის და ძალიან ბევრი ვფიქრე თუ რა სახელი შეგვერჩია იმ პროექტისთვის, რომელიც ვფიქრობ ძალიან მნიშვნელოვანია, იმიტომ რომ ეკოლოგია ისეთი თემაა, რომელიც ყველას გვეხება განურჩეულად ნებისმიერ ადამიანს, სადაც არ უნდა ვიყოთ, რომელ ქვეყანაშიც არ უნდა ცხოვრობდეთ და რომელ ტერიტორიაზეც. და ასე ეს ჩვენი, რადგან ვირტუალურად გვიწევს შეხვედრა და ზუმში ვართ, თან ზუმში ვართ, რომელიც თან ასე ვთქვათ დნება და თან ზუმ ინ მეორე კუთხით უნდა დავაზუმოთ, კიდევ უფრო ფართოდ უნდა გავაფართოვოთ ეს პრობლემა და კარგად ჩავხედოთ და მოკლედ ასე გადავწყვიტეთ, რომ ასეთი სახე მიგვეცა ამ ჩვენი პროექტის ისთა, ну, აღარ განმეორდები, რადგან დღესაც და ხვალაც მოგვიწევს სწორედ ეკოლოგიასთან დაკავშირებულ თემებზე საუბარი. ასევე მინდა გაგაცნოთ, წარგეთქნათ, თავადაც გაგეცნობიან, მაგრამ მეც გაგაცნოთ ძალიან მაგარი გოგონები, ნინო ცავა და ანა ნემსაძე. ასე ვთქვათ, ჩვენი ტრიო დებიუტია ამ კუთხით, როგორც ორგანიზატორების და მიხარია, რომ ჩვენ სამივეს რაღაც საერთო ინტერესები აღმოგვაჩნდა, ძალიან კარგად დაემთხვა ჩვენი ხედვები ერთმანეთს და მოკლედ ამ წლის ბოლოს, ასე თუმცა ბოლო პროექტი არ არის პრინციპში, კიდე ერთობლივად სხვა პროექტებს გერმო, მაგრამ აი ეს ერთ-ერთი პროექტიც რომ გაგვეკეთებინა და როგორც იცით, ზოგადად გადაწყვეტილი განვითარების მიზნების ძალიან დიდი ნაწილი უკავია ეკოლოგიურ მიმართულებას და ასევე მდგრადი მოხმარება, რესურსების დაცვა, მოკლედ არის ძალიან მნიშვნელოვანი თემები. მოკლედ სულ ეს იყო მე რაც მინდოდა მეთქვა. დღეს ჩვენ ყავს მოწვეული სპიკერი და ამას უკვე ანა წარგიდგენთ და გაგაცნობთ. ასევე დღეს უნდა ყოფილიყო ორი შეხვედრა, თუმცა დღეს მხოლოდ ერთი შეხვედრა გვექნება, რადგან რაღაც გაუთვალისწინებელი ასე ვთქვათ, შემთხვევები ხდება, და განსაკუთრებით როდესაც ზუმში გვიწევს თავის თავად ახლოს რაღაც ტექნიკური ხარვეზები, ამიტომ დღეს ერთი შეხვედრა გვექნება, ხოლო ხვალ ისევ 7 საათზე და შემდეგ 8 საათზე ორი შეხვედრა ერთმანეთს, ასე ვთქვათ, ერთმანეთის მიყოლებით ჩატარდება. ახლა კი თუ გინდათ რომ დაამატოთ, ნინო, ანა და მე უკვე ანა შენთან სრულიად ასე ვთქვათ გადმოვალ სიტყვას და შენ წარგვიდგინო დღევანდელი მომხსენებელი. მადლობა ყველას და მე ჩემს თავს უკვე დავიმეთო. კი ბატონო, მადლობა ნინო, დაგიჩფო. ანა, კი, ანა, შენ გააგზავნე, მაშინ მომდეს გავაკეთე. კი ბატონო, გაგეცნობით პირველ რიგში, მეგობრებო. მე ვარ ანა ნემსაძე, საჯარო მართველობის მაგისტრი და პირველ რიგში მადლობა მინდა გითხრათ თითოეულ მათგანს, რადგან გამხატეთ სურვილი და მოიცალეთ, ესე ვთქვათ, საღამოს ძალიან საინტერესო თემაზე ვისაუბრებთ და დაწუნებული ვარ აიმაღლებთ თქვენ ცნობიერებას ამ საკითხთან დაკავშირებით. მინდა ასევე აღვნიშნო, რომ ძალიან მეძნიერი ვარ, რომ მომეცა შესაძლებლობა არჩევლებრივი ადამიანები გამეცნო პროექტზე მუშაობის დროს. ეს არის ნინო და ნინო ცაო და ნინო გოგოხია, ძალიან ძალიან მიხარია თქვენთან თანამშრომლობა და ამაყივა, რომ ეს პროექტი შედგა, რა თქმა უნდა, იმიტომ რომ ძალიან საჭირო საკითხია, რომ იცოდნენ ჩვენმა ახალგაზრდებმა თუ რა მნიშვნელობის არის კლიმატის ცვლილება და ჩვენი ჩართულობა ამ პროცესში. ახლა მინდა წარმოგიდგინოთ ჩვენი სპიკერი, გამომსვლელი პირველი, გავტონი მირანდა აფაქიძე, რომელიც წარმოადგენს ორგანიზაციას, არასამთავრობო ორგანიზაციას CENN-ს და გახლავთ ეს პროექტის ოფიცერი ამ ორგანიზაციაში. ძალიან მოკლედ ორი სიტყვით გეტყვით იმას, რომ CENN-ი არის არასამთავრობო ორგანიზაცია, როგორც უკვე აღნიშნე, და მუშაობს გარე სტატუსზე, ხელს უწყობს მიგრად განვითარებას სრულიად სამხრეთ კავკასიაში, უფრო მეტი ვიზუალიზაციისთვის მათი სოციალური გვერდის ლინკსაც ჩავაგდებ ჩატში, რომ კარგად ნახოთ რა აქტივობებს
ანხორციელებენ ისინი და კაპიტანი მირანდა დღეს გაგვიზიარებს ესე ვთქვათ პრაქტიკულ რჩევებსაც, როგორც თეორიულ ცოდნას, ასევე პრაქტიკულ რჩევებს კლიმატის ცვლილებასთან დაკავშირებით და ჩვენ ჩართულობასთან დაკავშირებით. ვისურვებდი, რომ შეხვედრა იყოს მეტად ინტერაქციული, იმიტომ რომ ძალიან საინტერესო ვებინარი ყვის სერია გვაქვს დაგეგმილი. წარმატებას გისურვებთ. კაპიტანი მირანდა შეგიძლიათ ესე ვთქვათ გააზიაროთ პრეზენტაცია, თუ ნინოს არსულს ორი სიტყვის დამატება. ანა, მადლობა წარდგენისთვის. მეც შესავალს გავაკეთებდი. მადლობა ჩემს შესახებ ისაუბრე. უბრალოდ რაღაცას დავამატებ კიდე, თუ შეიძლება. ამჟამად, როგორც აღნიშნავენ, პროექტის ოფიცრად მუშაობ კავკასიის არასამთავრობო, კავკასიის გარემოსდაცვითი არასამთავრობო ორგანიზაციის ქსელში სენი შემოკრებით. ჩემი პროექტი, პურსტარეთ პროგრამა, რომელშიც ვარ ჩართული, ხდება საქართველოს კლიმატის პროგრამა, უბრალოდ ასე ქვია, რომელიც არის ევროკავშირის მიერ დაფინანსებული და აქტიურად მუშაობთ აღნიშნულ საკითხზე კლიმატის ცვლილებასთან დაკავშირებით. დღევანდელ ჩემი პრეზენტაცია შეეხება უშუალოდ იქნება თეორიული და ასევე პრაქტიკულიც, რომ რა შეიძლება გავაკეთოთ კლიმატის ცვლილების შერბილების თვალსაზრისით, ყოველდღიური ჩვევები, რაც შეგვიძლია ჩვევებად ვაქციოთ და ასე თქვა ჩვენი წვლილი შევიტანოთ ამ საკითხში. და მოკლედ გავაზიარებ ახლა თქვენი ნებართვით, თუ რამე კითხვები არ გაქვთ. კი ბატონო, floor is yours, შეგიძლია დაიწყო. მადლობა დიდი. კარგით, ახლა ახლა ჩანს ხო? პროფესორ. კარგით, დავიწყოთ ესე იგი. კლიმატის ცვლილება დღევანდელ მსოფლიოში სხვადასხვა ასე ვთქვათ, გარემოსდაცვით პრობლემასთან ერთად ერთ-ერთი მწვავე და აქტუალური პრობლემაა, რომელიც 21 საუკუნეში ძალიან პრობლემურია და ასე ვთქვათ, ყველა ამაზე საუბრობს, როგორც ეროვნულ დონეზე, ისე საერთაშორისო დონეზე და შექმნილია მრავალი კონვენცია, პარიზის შეთანხმება, როგორც არის კიოტოს ოქმი, ასევე ქვეყანას აქვს აღებული კონტრიბუცია, ანუ ეროვნულ დონეზე განსაზღვრული წვლილი, რომ წვლილი შეიტანოს კლიმატის ცვლილების შერბილების საკითხებში. ზოგადად ეს პრობლემა არის გლობალური, რომელიც საფრთხეს უქმნის როგორც ბუნებრივ გარემოს, ასევე მსოფლიო ეკონომიკას. მსოფლიო ეკონომიკის ყველაზე მნიშვნელოვან რისკად მსოფლიო ეკონომიკური ფორუმის ფარგლებში შექმნილი გლობალური რისკების ანგარიში ტერორიზმის შემდეგ კლიმატის ცვლილება, ესე ვთქვათ, სახელდება ერთ-ერთ ყველაზე დიდ გამოწვევად და პრობლემად. გასათვალისწინებელია ის ფაქტიც, რომ კლიმატის ცვლილება არ წარმოადგენს შორეულ საფრთხეს და ეს არის ჩვენთან ძალიან ახლოს მდგომი პრობლემა, რომელსაც, ასე ვთქვათ, რომის შედეგებსაც ყოველდღე ვხედავთ და ყოველწლიურად არის მის შედეგები. ეს გამოიხატება უპრეცედენტო სიცხეში, ხანძარში, ძლიერ ნალექებში, წყალდიდობაში, ზღვის ეკოსისტემის ცვლილებაში და ყველაფერ იმაში, რაც იწვევს ზღვის დონის მატებას, წყალდიდობებს, სტიქიურ მოვლენებს და ბუნებრივ კატასტროფებს. საინტერესოა, რა შეგვიძლია ჩვენ გავაკეთოთ ამ თვალსაზრისით და მთავარია გავიგოთ, როგორ შეიძლება აღმოვხვათ, ესე თქვა, ჩვენი წვლილი შევიტანოთ კლიმატის ცვლილების შერბილებაში. რამდენად მნიშვნელოვანია კლიმატის ცვლილება და მასთან დაკავშირებული გამოწვევები მსოფლიოსთვის? ბუნებრივი არის ყველასთვის ძალიან მნიშვნელოვანია, თითოეული ადამიანისთვის, რადგან გლობალური მსოფლიოს ნაწილია ჩვენი ქვეყანაც. კლიმატის ცვლილების გამოვლინებები იყოფა ორ პროცესებად, იყოფა მეტად ჩქარ და ექსტრემალურ მოვლენებად. პირველს მიეკუთვნება, ნელ პროცესს მიეკუთვნება, ეს არის მსოფლიო ოკეანის დონის აწევა, რომელსაც წლების შემდეგ გამოჩნევს, ასევე წყლის დონის მატება, თოვლის საფარის მატება, საფარის შემცირება, უფრო სწორად ყინულის დნობა ანტარქტიდაზე, ზოგადად ყინვარების დნობა და სეზონური ცვლილებები. ექსტრემალურს მიეკუთვნება ისეთი ამინდები, ექსტრემალური ამინდები, წყალმოვარდნები, წყალდიდობები, რაც გაზაფხულზე ძალიან ხშირია მთიან რეგიონებშიც და ზოგადად რაც შემდეგ მოყავთ ბუნებრივ კატასტროფებამდე.
კლიმატის ცვლილების ზემოქმედების შედეგები სულ უფრო და უფრო აისახება ჩვენს ყოველდღიურ ცხოვრებაში. მაგალითად არის ესეთი სტატისტიკა საქართველოში, რომ უკანასკნელი 20 წლის განმავლობაში მეტეოროლოგიურმა კატასტროფებმა გამოიწვია 2.8 მილიარდი ეკონომიკური ზარალი და შეიწირა 152 ადამიანის სიცოცხლე. ეს ზოგადად ციფრებია, რომელიც ძალიან საგანგაშოა ჩვენი ქვეყნისთვის. ეს პროცესი ასევე კლიმატის ცვლილება იწვევს მოსახლეობის იძულებით მიგრაციას, რომელიც ცნობილია ასევე ეკომიგრაციის სახელით, როცა ეკოლოგიური კატასტროფები ხდება მიგრაციის გამომწვევი მიზეზი. და ბოლო კვლევების შედეგად ცნობილი გახდა, რომ საქართველოში 1.7 მილიონი ადამიანი ცხოვრობს ბუნებრივი კატასტროფების რისკის ქვეშ. რა არის კლიმატის ცვლილების ძირითადი გამომწვევი მიზეზი? მსოფლიოში ცნობილია კლიმატის ცვლილების გლობალურად გამოწვევი რამდენიმე მიზეზი, თუმცა ამჟამად კლიმატის ცვლილება განსაკუთრებული მოვლენა არის მსოფლიოსთვის, რადგან სხვა მოვლენის სხვა ანუ ადრე არსებული იგივე პრობლემისგან განსხვავებით ამ ეპოქაში კლიმატის ცვლილება გამოწვეულია ადამიანის ინტენსიური საწარმოო საქმიანობით. ეს მოდის იმ დროიდან, ინდუსტრიული რევოლუციიდან, როდესაც ხელით შრომა ჩაანაცვლა, ასე ვთქვათ, მექანიკურმა ტექნოლოგიურმა შრომამ, როცა ასე ვთქვათ, ენერგიის ეფექტიანი გამოყენება დაიწყო ადამიანმა, რის შედეგადაც გაიზარდა ატმოსფეროში ჰაერის დაფქვევა, სათბური აირების მომატება და ეს სათბური აირები, გაზები, რომელიც გამოიფქვევა ან შემდეგ როდება ატმოსფეროში და რომელიც ატმოსფერო ზოგადად თავისუფლებ ხელს უწყობს ასე თქვა დედამიწაზე მზის სხივების შემოდინებას, თუმცა შემდეგ აფერხებს დედამიწიდან სითბოს გადინებას, როცა ეს სათბურის აირები გროვდება ატმოსფეროში. და შედეგად ეს პროცესი ცნობილია გლობალური დათბობა, რომელიც შემდეგ გლობალური დათბობის შედეგს მიყვავართ კლიმატის ცვლილებამდე. რა პრობლემისა და გამოწვევის წინაშე დააყენა დღეს კლიმატის ცვლილება მსოფლიო? ეს არის ორი საკითხი, ეს არის ეკონომიკური ზარალი და მეორე გარემოსდაცვითი პრობლემა, რომელიც განაცხადა გამოწვევა, რომელიც წინაშეც არის მსოფლიო და მათ შორის ჩვენს. და გარემოს მიმართულებით უნდა აღნიშნოს ესეთი ექსტრემალური მოვლენები, როგორიც არის მტკნარი წყლის რესურსების დაკარგვა, გვაუვიანობის მომატება, რაც თავის მხრივ გავლენას ახდენს სოფლის მეურნეობაზე და შემდეგ უკვე საკვებზე, რომელიც უკვე იწვევს თავის მხრივ რესურსების დეფიციტს და სოფლის მეურნეობაში გარკვეული ცვლილებების შედის უარყოფითი. პრობლემები ამ მხრივ ექმნება სხვა სექტორებსაც, მაგალითად ენერგეტიკის სექტორი არის ამ მხრივ აღსანიშნავი. ელექტროენერგიის გენერაციას კლიმატის ცვლილება პრობლემებს უქმნის ტემპერატურის მატების გამო, შედეგად ჩვენ უფრო როცა უფრო ტემპერატურა იმატებს, გუჩდება სურვილი დაგრილების ტექნოლოგიების მოხმარებაზე, რაც დამატებით დაწოლა ენერგეტიკის სექტორზე. ფიზიკურ დონეზე გლობალური დათბობა და კლიმატის ცვლილების გამოვლინება შეიძლება ჩაითვალოს და ითვლება საშუალო წლიური ტემპერატურის ზრდა, რაც უშუალოდ იწვევს ყინულის დნობას არქტიკაზე, მყინვარების დნობას მსოფლიო დონის, მსოფლიო ოკეანის დონის და ასე შემდეგ. კიდევ უფრო საგრძნობი ექსტრემალური ტემპერატურის ცვლილებებია, როცა უკვე გვაქვს ძალიან ცხელი და ძალიან ცივი ამინდები და საშუალო არ არის საშუალო ტემპერატურა, ასე ვთქვა, და ძალიან უარყოფით გავლენას ახდენს ცოცხალი ორგანიზმების არსებობაზე აღნიშნული ფაქტორი. რა შეგვიძლია გავაკეთოთ ჩვენ, ანუ პრაქტიკულ დონეზე, როგორ შეგვიძლია მოვიქცეთ თითოეული ადამიანი და ჩვენ წვლილი შევტანოთ აღნიშნულ საკითხის შერბილებაში? აი თუ დაფიქრებულ ხარ თოდესმე, აი რა სარგებელს მოუტანთ სამყაროს, თუ მაგალითად ელემენტარულ ქცევებს განახორციელებთ, ელემენტარულ ცვლილებას შევიტანთ ჩვენ ყოველდღიურ საქმიანობაში, თუნდაც ჩავაქროთ სინათლეს ოთახში, სადაც არ გჭირდება, მანდაც დავზოგავთ ელექტროენერგიას, თუ ვიულით ფეხით მეც ან ველოსიპედით და არ გამოვიყენებთ მანქანას, თუ რა თქმა უნდა არ არის ამის აუცილებლობა და სასიცოცხლო მნიშვნელოვანი არ არის, თუ ამ ღონისძიებების ფართო მასშტაბით განხორციელებაში რა თქმა უნდა სახელმწიფოს დიდი როლი აკისრია, თუმცა
მთავარი შემსრულებლები მაინც ჩვენ ვართ ადამიანები, მოსახლეობა და აუცილებელია გავითავისოთ ჩვენი როლი ამ პროცესში და ის რომ ჩვენ ჩვენი ყოველდღიური ქცევებით შეგვიძლია დადებითი წვლილი შევიტანოთ კლიმატის ცვლილების შერბილების კუთხით. და ჩვენი ცხოვრების წესი უნდა გავიაზროს ის ფაქტი პირველ რიგში, რომ ჩვენი ცხოვრების წესი ცვლილებით შეგვიძლია დადებითი გავლენა მოახდინოთ ჩვენს პლანეტებზე, ფოდიში პლანეტაზე. გლობალური ემისიების აღსანიშნავია ასევე სტატისტიკა, რომ სათბურის გაზების გლობალური ემისიების დაახლოებით 2/3 დაკავშირებულია კერძო მოხმარებასთან. ასევე ენერგეტიკის, კვების და ტრანსპორტის თითოეული სექტორი ხელს უწყობს ემისიების დაახლოებით 20%-ის წარმოქმნას. ახლა შევეცდები გაგიზიაროთ ის პრაქტიკული რჩევები და ეს მოქმედებები, რომლის საშუალებითაც ჩვენ შეგვიძლია წვლილი შევიტანოთ კლიმატის ცვლილების შერბილებაში. პირველი მნიშვნელოვანი, რაც უკვე აღნიშნე, რა შეიძლება გავკეთოთ, ეს არის დავზოგოთ სახლში ენერგია. როგორც უკვე იცით, ჩვენ მიერ მოხმარებული ელექტროენერგიის დიდი ნაწილი მიიღება ქვანახშირის, ნავთობისა და გაზის საშუალებით. ამის, ასე ვთქვათ, ალტერნატივა შეიძლება იყოს ის, რომ გამოვიყენოთ ნაკლები ენერგია, მოვიხმაროთ ნაკლები ენერგია გათბობისა და გაგრილებისთვის, გადავიდეთ LED ნათურებზე, ენერგოეფექტურ ელექტრონულ მოწყობილობაზე. შევეცადოთ, რომ გარემო გავრეცხოთ სარეცხით ცივი წყლით, თუნდაც ზაფხულში და არ გავრეცხოთ ცხელი წყლით. გავფინოთ სარეცხი გასაშობად გარეთ და არა საშობში. ამ წით ასევე დავზოგავთ ელექტროენერგიასაც და ფულსაც. ვიარეთ ფეხით, ველოსიპედით ან საზოგადოებრივი ტრანსპორტით. მსოფლიოში ძალიან ცები, ანუ ავტომანქანებით არის გადატვირთული, რაც შემდეგ იწვევს საცობებს და ნუ ყველას ძალიან გვიჭირს საცობში გადაადგილება მანქანით და ჩვენს ნერვებსაც აისახება შემდეგ ეს, ამიტომ ვეცადოთ, რომ თუ ძალიან დიდი საჭიროება არის ამის, გადავაადგილდეთ ავტომობილი, ფეხით, ფეხით, ველოსიპედით და ამით ჩვენ ფული შევიტანოთ სათბური აირების გამოყოფის შემცირებაში და ხალხი შეუწყოთ პირველ რიგში ჩვენს ჯანმრთელობას. რაც შეეხება საკვებს, ვეცადოთ, რომ მივიღოთ მეტი ბოსტნეული. ჩამონაცხლოთ, გავამდიდროთ ჩვენი ყოველდღიური მენიუ ბოსტნეული თხილით, ფარკოსნებით, მცენარეული საკვებით და შევცადოთ ნაკლები რაოდენობის ზრდის პროდუქტები ხორცზე მივიღოთ, რითაც შევამცირებთ გარემოზე უარყოფით ზეგავლენას. დაფიქრდეთ, სანამ ვიმოგზაუროთ. პანდემიის პირობებში კი შემცირდა ეს გლობალური გადაადგილებები და მოგზაურობები, თუმცა გასათვალისწინებელია ისიც, რომ ამ მხრივ, ასე ვთქვათ, გარემოზე დადებითად მოქმედა ამ პროცესმა იმ მხრივ, რომ თვითონავები მოიხმარენ დიდი რაოდენობით საწვავს, წარმოქმნიან მნიშვნელოვანი სათბურის აირებს და თვითონავით მოგზაურობის შემცირება, ასე ვთქვათ, ყველაზე სწრაფი გზაა რო შევამცირებ გარემოზე ზემოქმედება. თუ არ არის საჭიროება, რომ გადავფრინდეთ სხვა ქვეყანაში, შესაძლებელია ჩავერთოთ ვირტუალურ სივრცეში, ვისარგებლოთ მატარებლით და თავი ავარიდოთ ხანგრძლივ მოგზაურობებს. გადავყაროთ ნაკლები საკვები, ნარჩენები, ორგანული ნარჩენები, რასაც ქვია. როდესაც საკვები ნარჩენი თავის მხრივ აღმოჩნდება ნაგავსაყრელზე, წარმოიქმნება მეთანი, მისი დაშლის შედეგად, რომელიც არის ძლიერი სათბურის აირი. შევეცადოთ გამოვიყენოთ ის, რასაც ყიდულობთ და შემდეგ ვერ მოვიხმართ ან არ მოვიხმართ კომპოსტის დასამზადებლად, რაც თავიდან ან ფას თავის მხრივ ხელ შეუწყობს ასე ვთქვათ ჩვენს ცვლილს კლიმატის ცვლილების შერბილებაში. შევამციროთ, ხელახლა გამოვიყენოთ, შეაკეთოთ ან გადავამუშავოთ. სამიერის პრინციპი, რომელსაც ცნობილი, ეს პირველ რიგში ელექტრონული მოწყობილობებს ეხება, ასევე ტანსაცმელ სხვადასხვა ნივთებს, რასაც ჩვენ ყიდულობთ და შემდეგ ასე ვთქვათ არ ვიყენებთ. ვიყიდოთ, შევეცადოთ, რომ ვიყიდოთ ნაკლები ნივთი, ან შევეცადოთ, რომ შევიძინოთ მეორად ნივთები. თუ გაგუფიჭდება, შევეცადოთ, რომ იგი შევაკეთოთ. თუ შესაძლებელია, გადავამუშავოთ და შემდეგ ხელახლა გამოვიყენოთ. ასე შევეცადოთ, რომ არ შევიძინოთ ისეთ ნივთები, რომელიც არ გვჭირდება და რა თქმა უნდა, ამით შევამციროთ წარმოქმნილ
სხვადასხვა წარმოქმნილ ნაგავს, ესე ვთქვათ, და ნაგავსაყრელზე განზრახულ ნივთებს. შევიზიანოთ პროდუქტები დიდი შეკრებით, არ გადავყაროთ ძველი ნივთები, სადაც ისინი ხელახლა გამოვიყენოთ, და როგორც უკვე აღნიშნეთ, შევეცადოთ მეორადი ნივთები შევიძინოთ, რომელიც რავი კარგ მდგომარეობაშია და ჩაუბრუნოთ გამოვიყენებთ. შევცვალოთ ჩვენი სახლის ენერგიის წყარო, როგორც თავიდან აღნიშნა, გადავიდეთ LED ნათურებზე. ასევე გავარკვიოთ კომუნალური მომსახურების კომპანიებთან ჩვენ სახლში ენერგიის მისაღებად თუ გამოიყენება ნავთობი, ქვანახშირი, ბუნებრივი აირი. ეს არის ის უშუალო რეკომენდაციები, რასაც ეს environmentalist-ები მისდევენ, ზოგადად სხვა ქვეყნებში და ცდილობენ, რომ ესე თქვა თავისი წვლილი შეიტანონ კლიმატის ცვლილების შეგულების საკითხში. და ასე თქვა, გავარკვიოთ, თუ რამდენად შეგვიძლია ისეთ განახლებადი ენერგიის წყაროებზე გადასვლა, როგორც არის ქარისა და მზის ენერგია, რომელიც მის სახელმწიფოებრივი დონის საქმეა. და აუცილებელია სახელმწიფომ გაითვალისწინოს ეს არსებულ ენერგოპოლიტიკაშიც. გადავიდეთ ელექტრონულ ტრანსპორტზე, თუ გეგმავთ ავტომანქანის ყიდვას, თავკრდეთ, თუ რამდენად ვნებთ გარემოს ამით, რამდენად შეგაკვირდეთ სათბურის აირების ფორმირებაში. თუ შესაძლებელია ელექტროავტომობილის შეძენა, რომელსაც ნაკლები უარყოფითი გავლენა ექნება გარემოზე, შევეცადოთ, რომ მსგავსი ტიპის ავტომობილი შევიძინოთ, ან საერთოდ ველოსიპედით, ან ყველაზე კარგ ვარიანტში ეხეთ გადავაჭურეთ. ავიჩიოთ ეკომეგობრული პროდუქტები, ესეც კარგი გამოსავალი არის. საქართველოში ძალიან ბევრი არ ვიცი, მაგრამ არის გარკვეული სტარტაპები, რომლებიც მუშაობენ ამ მიმართულებით და ამზადებენ, ასე ვთქვათ, ხის დანაჩანგლებს, სხვადასხვა ჭურჭელს ხისგან, ეკომეგობრულ პროდუქტებს, თუნდაც ჩანთებს, და ამუშავებენ ასევე პოლიეთილენის პარკებს, ამისგან ამზადებენ სხვადასხვა ნივთებს. ძალიან კარგი პრაქტიკა ამ თვალსაზრისით, რომ მისდევენ ამ გადამუშავების პრაქტიკას, რითაც ზრუნავენ წარმოებისას აირების გამოყოფის შემცირებაში, და ეს კომპანიები რესურსებს იყენებენ ძალიან პასუხისმგებლობით. ყველაზე მთავარი რაც უნდა გავაკეთოთ არის ის, რომ ანუ ველაპარაკოთ ჩვენს მეგობრებს, ვისაუბროთ, ანუ თუნდაც მსგავსი ტიპის შეხვედრები მოაწყოთ, ვებინარები ამ თემასთან დაკავშირებით, რომ ეს ძალიან დიდი პრობლემა არის, რომ ყველა ვართ კლიმატის ცვლილების გამოწვევის წინაშე, რომ ეს არის ერთ-ერთი დიდი ეკოლოგიური მოდიში გარემოსაც ის პრობლემა სოფლიოსთვის და ჩვენთვისაც, რადგან სოფლიოს ნაწილი ვართ. გავავრცელოთ ეს ინფორმაცია, შევეცადოთ აი თუნდაც ეს მცირე რჩევები, რაც მოგაწოდეთ, გაუზიაროთ თქვენ მეგობრებს და ჩვენ წვლილი შევიტანოთ კლიმატის ცვლილების შეგრძნების საკითხში, რადგან ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი საკითხი ჩვენი მომავლისთვის, შემდეგი თაობებისთვის. და როცა ვიცით, რომ ჩვენი ყოველდღიურმა ჩვენმა ყოველდღურად ცვლილებებმა შეიძლება განახორციელოს, შეიძლება მიგვიყვანოს კონკრეტულად ამ შედეგამდე, აუცილებლად უნდა ვეცადოთ იმას, რომ შევარბიულოთ კლიმატის ცვლილების ზემოქმედება მსოფლიოზე. დიდი მადლობა. ძალიან დიდი მადლობა. ძალიან საინტერესო იყო, ნამდვილად. ფორმაცი მადლობა ინფორმაციის გაზიარებისთვის და ასევე იმჩევებისთვის, რაც ნამდვილად ესე ვთქვა, ბერმა არ იცი, ან ინფორმაცია არ აქვს და ამ კუთხით ვიმეგონებ. მეცადე რომ ისეთი პრაქტიკული ყოფილიყო, რასაც აი ყოველდღურად ვაკეთებთ და შეგვიძლია ამ მიმართულებით რაღაც ცვლილებები შევიტანოთ. თქვენ თუ გეკნებათ კითხვა შეგვიძლია ყოველდღიურ საკითხებს რაც შეეხება და ყველამ რაც უნდა იცოდეს. ჩემთვის ერთი ის მომენტი იყო, რომ საერთოდ გაფინანს რაც შეეხება საქართველოში არ გვაქვს ამის პრობლემა. თითქმის მე მყავდა ამერიკელი სტუმარი ერთხელ და პირი მას გაუკვირდა, რომ სუგარით არის საერთხები გაფენილი და საშობებს არ იყენებს. ასე ვთქვა, ტრადიციულ ამგარი საშობი არ გვაქვს ბევრს ოჯახში. კარგი როლი. ნამდვილად ირჩევებს, ვიმედოვნებ, რომ ნუ მომავალში მაინც გაითვალისწინებენ ჩვენი ახალგაზრდები და მეც ჩართული ვარ ამ საკითხში, ანუ უარი უთხარი პარკების გამოყენებას მაღაზიაში, დავდივარ მრავალჯერადი ჩანთით და წყლის მოხმარებას ელექტროენერგიის და ზოგი
სადაც სპეციალურ ნატურებს ვიყენებ და რა თქმა უნდა ყველგან ყოველთვის ჩართულია იმ ოთახში სადაც არ ვარ და მსგავს რაღაც პატარა ჩემი წვლილი შემაქვს მსგავსი საკითხებთან მიმართებაში. ამის აღნიშნა მინდოდა. კარგი იქნება თუ ზოგადად ორგანიზაციულადაც მიუდგებიან ამ საკითხებს. აი სენში ზოგადად ესე ვართ, რომ ყველა ეს თქვენს აკონტროლებთ, რომ არ ვაკონტროლებთ, თუმცა ვცდილობთ, რომ სადაც არ გამოვიყენოთ თუნდაც კონდიციონერი, დავზოგოთ თუნდაც სადაც არ ვართ შუქი ჩავაქროთ და მსგავსი ქმედებები განხორციელოთ და ამით წვლილი შევიტანოთ ამ საკითხში. კი, დასაბასებელია ეს მიდგომა და ზოგადად თქვენი ორგანიზაციის საქმიანობა იქიდან გამომდინარე რომ ძალიან ბევრ სასარგებლო პროექტს აკეთებთ და მინდა რა თქმა უნდა აღნიშნო ის არის რომ წახალისებას ყოველთვის უწყობთ ხელს რაღაცა სხვადასხვა პატარა აქტივობები პროექტები რომ კი ნამდვილად ჩართოთ ახალგაზრდობაც და ამაღლოთ ესე ვთქვათ ცნობიერება მათში რის გამო ძალიან დიდ მადლობას გიხდით პირადად ორგანიზატორთა სახელგუნდის სახელით. მეგობრებო თუ ვინმეს გაქვთ რაიმე სახის კითხვა შეგიძლიათ თუ გამოიყენოთ ეს უკეთ precious time მირანდასთან დასვათ კითხვები და შევეცდებით რომ გიპასუხოთ. მადლობა გწერენ ჩატში საინტერესო ინფორმაციისთვის. მადლობა თუ თქვენთვის საინტერესო იყო ჩემი ზეინც ეგ იყო. კიკი ნამდვილად. ასევე მიხარია რომ მსგავსი ტიპის ვებინარებს აწყობთ და ძალიან ასე ვთქვათ ორიგინალური დასახელებაც არის და მრავალი სათქმელი ამ პანდემიის პირობებში ზუმი ეკოზუმი ძალიან საინტერესო იყო ჩვენთვის. კი ნამდვილად ეს ნინოს გამოსახულება არის მაქსიმალურად კრეატიულად მიუძღა ამ საკითხს და ჩვენ ძალიან მოგვეწონა კრეატიულია ნამდვილად ერთხმად ვაღიარებთ. ჩვენი ერთ-ერთი მონაწილე წელს რომ სტიმული მომეცაო და გადავწყვიტეო რომ სკოლაში განვავითარო ეს ყველაფერი და უფრო მეტმა ადამიანმა რომ გაიგოსო ალბათ ამას გულისმობდა შეგეხმიანებით და შეგატყობინებს თქვენსო ძალიან დიდი მადლობა ბავშვებო ჩვენ პეიქით მსგავსი საქმიანობის წახალისებას ვცდილობთ მაქსიმალურად. მოდი გადააჭარბა ისეთი საინტერესო შეხვედრა იყო გწერს კრისტინე ძალიან ძალიან მადლობა მეგობრებო რომ მოხვედით დაინტერესდით ამ თემით და მირანდას კიდევ ერთხელ მადლობა ჩართულობისთვის last minute ძალიან დიდი მადლობა. აგარი გვაქვს ჩატში ნათია კითხულობს საქართველოსი არსებული მდგომარეობა ეკოლოგიის კუთხით დაკავშირებულია თუ არა ინფორმაციის ნაკლებობასთან. ნათია მადლობა, ძალიან საინტერესო, ძალიან საინტერესო კითხვა იყო და სწორია ჩემი აზრით, რადგან არ ვიცი, გარემოს დაცვის საკითხები ზოგადად ისეთი მწვავე საკითხებია, რომელიც ყველა ჩვენ გვანს გვეხება და ამ თვალსაზრისით ჩვენი ორგანიზაცია, ჩვენი მსგავსი ტიპის ორგანიზაცია, რომელიც მუშაობს გარემოს დაცვით მიმართულებებით, ცდილობს ხოლმე ცნობიერების ამაღლებას, ამ მიმართულებით სულ ატარებთ შეხვედრებს დაინტერესებულ პირებთან, ვაწყობთ აი წინათოში კონდა მონაცნობიერების სამაღლებელი ტრენინგი ენერგოეფექტურობაზე თქონდა ასევე ამ ჩევებისაც ჩატარა ჩემო კოლეგამ და ვცდილობთ რომ ამ ხრივ გავზარდოთ ცნობიერება. რა თქმა უნდა საჭიროებს კიდე მეტ ინფორმაციულობის მიწოდებას მოსახლეობისთვის განსაკუთრებით რეგიონებში, თუმცა აღნიშნავ იმას რომ ძალიან ბევრ სკოლაში რეგიონებში შექმნილია ასევე ეკო კლუბები ამ მიმართულებით მომუშავე ამ საკითხებით დაინტერესებული კლასები არიან აქტიურად ჩართული და სენიც ახალისებს ამ საქმიანობას, ასე ვთქვათ, ახალი სამახალისო აქტივებს ატარებს. და ჩვენ კიდე ჩვენი საქმიანობაც ეგ არის, რომ მომავალში რაც შეიძლება მეტი ინფორმაცია მივაწოდოთ საზოგადოებას და გავზარდოთ ცნობიერება ამასთან დაკავშირებით და ჩვენი პროექტი საქართველოს კლიმატის პროგრამის ერთ-ერთი კომპონენტი არის ასევე ცნობიერების ამაღლება კლიმატისურების საკითხებზე. ამაზეც აქტიურად მუშაობთ. კი ბატონო, ძალიან დიდი მადლობა. სანამ შემდეგი კითხვა გამოჩნდება, მე მაქვს ესეთი შემოთავაზება. აი ბოლო სენის მიერ განხორციელებული ბოლო ისეთი აქტივობა, რომელიც ემსახურებოდა
კლიმატის ცვლილების შერბილებას, ესე ვთქვათ, და ამ საკითხთან მიმართებით რა იყო ყველაზე ისეთი წარმატებული ივენტი და კარგი პრაქტიკა რა შეგიძლიათ რომ გაგვიზიაროთ ჩვენ? Ანა, მადლობა კითხვისთვის. ესე იგი, ოქტომბერში ქონდა გამოცხადებული პოსტერების კონკურსი, რომელიც ეხებოდა კლიმატის ცვლილებას, ანუ თქვენი თვალით თანახული კლიმატის ცვლილება, მსგავსი პოსტერების კონკურსი იყო. შემოვიდა ძალიან ბევრი პოსტერი, ძალიან საინტერესო, რომელიც ძალიან გაგვიჭირდა რჩევანის გაკეთება. კლიმატის ცვლილებასთან დაკავშირებით თემატიკა იყო ესეთი, რომ ვინც გამოგზავნიდა, უნდა შეექვნა პოსტერი, ნებისმიერი სახით წარმოედგინა ეს პოსტერი მათი თვალით დანახული და შემდეგ გამოვავლინეთ 25 საუკეთესო პოსტერი და მოვაწყოთ ამის გამოფენა. ესეთ ღონისძიება ქონდა, სადაც დავპატიჟეთ უშუალოდ გამარჯვებული პოსტერის ავტორები. ესეც კარგი ღონისძიება იყო იმ თვალსაზრისით, რომ ასე ვთქვათ, გარკვეული წვლილი შევიტანეთ ცნობიერების ამაღლების კუთხით, კლიმატის ცვლილებასთან დაკავშირებით, თუ რამ ხელგამოწვევის წინაშე ვდგავართ. და შემდეგ უკვე გამოავლინეთ სამი გამარჯვებული, დავაჯილდოვეთ სამახალისებელი პრიზებით და მომავალ, ასე ვთქვათ, თვეებშიც და შემდეგი წლიდანაც აქტიურად გეგმავთ მსგავსი პროექტების განხორციელებას და თქვენც მოგიწოდეთ, რომ თვალი ადენოთ ჩვენს Facebook World CENN-ის და სადაც გამოვაცხადებთ ხოლმე მსგავს გარემოსდაცვით კონკურსებს, სხვადასხვა თემატიკის მიმართულებით. ძალიან დიდი მადლობა. კიდევ ერთი კითხვა მაქვს, დაუშვათ რო განვიხილოთ, ანუ ესე ზოგაჭრილში რო საუბრობთ, კი ბატონო, გასაგებია, მაგრამ აი საქართველოსთან კონკრეტულად, საქართველოსთან მიმართებით გვაქვს რაიმე ცვლილება კანონში მაგალითად, რომ განმომატოთ ჩვენს ახალგაზრდებსაც, რა რეგულაციები გვაქვს, თუ არის ეს თქვენთვის? ეს არის საქართველოს მადლობა. საქართველოს ზოგადად აქვს ეროვნულ დონეზე განსაზღვრული წვლილის ვალდებულებები აღებული, რაც გულისხმობს იმას, რომ ვალდებულება არის ისეთი, რომ სათურების აირების ემისიების გამოყოფა უნდა შემცირდეს, კონკრეტული რიცხვები არის ამოყვანილი და კონკრეტულ წლამდე, დავუშვათ 2050 წლამდე, რომ გავხდეთ კარბონ ნეიტრალურები და მსგავსი, ასე ვთქვათ, ამბიციური გეგმები არის დასახული მისნად. ჩურის, ასე ვთქვათ, აღსანიშნავი არის მხარეთა კონფერენცია, კლიმატის მხარეთა კონფერენცია კოპი 26, რომელიც ახახან ჩატარდა ნოემბრის თვეში გლასგოში და ცოტშორის დღესაც იმართებოდა მისი, ასე ვთქვათ, შედეგების პრეზენტაცია საერთოდ საქართველოს ჩრილში და საკმაოდ საინტერესო იყო ეს შეხვედრა, თუ ის იყო ის შედეგები განხილული რა დადებით ან უარყოფით გავლენას მოუტანდა ეს ქვეყანას. და აღსანიშნავია, რომ ანუ ჩვენი ქვეყანა აქტიურად იყო ჩართული ამ პროცესში და გარემოს სოფლისმეურნეობის და გარემოს დაცვის სამინისტროს წარმომადგენლები მონაწილეობდნენ მოლაპარაკებების პროცესში და მისი, ასე ვთქვათ, ზოგადი მონაპოვარი ან მიღწევების შესახებ ამ გლასგოს კონფერენციის, კი არა, კოპის კონფერენციის არის წარმოდგენილი, უკვე შექმნილია, ასე ვთქვათ, summarizing რაღაც დოკუმენტი თითქმის მიღწევების შესახებ, რომლითგანაც აღსანიშნავია გლასგოს აქტი, რომელიც დაიდო ამ კონფერენციის განმავლობაში და ასევე დაკავშირებულია ენერგეტიკასთან და ძირითადად ემისიების შემცირებასთან. და დასახულია საკმაოდ ამბიციური გეგმები საქართველოს ჭრილშიც და ნახოთ, როგორ შეესრულებს და როგორ წვლილს შეიტანს ქვეყანა ამ მიმართულებით. ძალიან მადლობა ამ უძრავი პასუხისთვის. მადლობა. მეკობრებო. ასე ვისაც მსგავსი საკითხები გაინტერესებს, ჩვენს CENN-ის Facebook გვერდზე პოსტავთ ხოლმე ამ შედეგებზე, ზოგადად რა შედეგები იყო განხილული, რა შედეგები მოიტანა ამ კოპმა და შემდეგაც გაინტერესებს, შეგვიძლია ეცივოთ ამ საიტს, ამ ჩვენს გვერდს. მადლობა მირანდა, ანამ ჩააგდო უკვე გვერდი ოპერატიულად და მეგობრებო, ვისაც არ გაქვთ მოწონებულები, მოიწონეთ. ჩვენ პრინციპში სამივე, მეც, ნინოც და ანაც დიდი გულშემატკივრები ვართ CENN-ის
და სულ ცდილობ რომელიც ჩართული ვიყო სხვადასხვა პროექტებში და მოკლედ ძალიან მიხარია. და რა ვიცი, ალბათ ასევე ახალგაზრდებს ვურჩევდი რომ აი ეს იდეები რაც გარემოს ეხმარება მე წარმეულად ვისაც იდეები გექნება, შეგვიძლია დაგუკავშირდეთ. ჩვენ მზად ვართ ყოველთვის ღია ვართ აღნიშნულ საკითხებზე. პირიქით გვიხარია მონაწილეობა და ჩართულობა და აქეთ დაინტერესების გამოხატვა და ჩვენს დაგიგდებით გვერდით და ესე თქვა ვითანამშრომლობთ აუცილებლად თუ ისეთი საინტერესო იდეები შემოვა. მადლობა კიდევ ერთხელ. თუ არ გვაქვს კითხვები, შეგვიძლია ასე ვთქვა, დავხუროთ ეს ჩვენი შეხვედრა. მე რეკორდინგს გამოვთავ, მანამ დაგემშვიდობებით. ვინც რეკორდინგს უყურებთ.